მაჟორიტარი დეპუტატის მალხაზ წერეთლის განცხადებით, ის უკმაყოფილოა საკრებულოს მიერ მიღებული ახალი დადგენილებით. მისი თქმით, ქალაქში მარგანეციანი მანქანების მოძრაობა კვლავ აკრძალული უნდა დარჩეს, რადგან საფრთხე ექმნება ქალაქის მოსახლეობის ჯანმრთელობას. Ეს საკითხი არის ალბათ ნუმერ პირველი საკითხი ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის. ვეცანებათ, რომ 2019 წლებში მთლიანად ქვეყანაში გარემოზე მეკანებული ზიანის 99% ჩვენ მუნიციპალიტეტზე მოდის. ეს საკითხი ჩვენს მიერ მრავალ გზის იქნა გაჟღერებული, თუნდაც საპარლამენტო ტრიბუნიდან, თუნდაც შესაბამის უწყებებში, მათ შორის გარემოს დაცვის სამინისტროსა და ეკონომიკის სამინისტროში. მაგრამ ორი კვირის წინ გარემოს დაცვის სამინისტრო საკმაოდ წარმოადგენელი რობითი დელეგაცია იყო ჩვენ სტუმრობდა მუნიციპალიტეტს კიდევ ერთხელ გავიარეთ, ნახეთ 4-5 საათის განმავლობაში მინისტრი და შესაბამისი წარმოადგენლები სამინისტროში აღწერა გაეცნა შექმნილ ვითარებას. ჩვენ შევთანხმდით, რომ თვითონ სამინისტროში შეიქმნებოდა სამუშაო ჯგუფი ამ საკითხებზე მიმართული, მხოლოდ ჭიათურის მუნიციპალიტეტში არსებული მდგომარეობის მიმართ და მომუშავე ჯგუფი. ასევე უშინდელი შეხვედრა გუბერნატორთან დამიხილეთ ეს საკითხი და შევთანხმდით, რომ გუბერნატორი და გუბერნია თავისი არხებით, მე ჩემი არხებით მიმუშავეთ პრემიერ-მინისტრთან. არსებობს ეს ამის დაპირება, რომ აქ ჩამოვიდეს ცალკე იქნას განხილული ჭიათურის მუნიციპალიტეტში შექმნილი ეს უმძიმესი ეკოლოგიური მდგომარეობა და მანგანუმის მოპოვებაში ღია კარიერული წესით არსებული პრობლემები ცალკე შეიქმნას ჯგუფის შესაბამისი სამინისტროებისა და პარლამენტის აქტიური ჩართულობით, რა თქმა უნდა ადგილობრივი ხელისუფლების აქტიური ჩართულობითაც. და ეს საკითხები ბოლოს და ბოლოს გამოინახოს ის გზა, რაც გადაჭრის ამ გზას და პირველ ეტაპზე შეამსუბუქეს იმძიმე მდგომარეობას, რამძიმე მდგომარეობაში რაც იმყოფება მუნიციპალიტეტი. და რაც მთავარია, იმყოფება მუნიციპალიტეტის მოსახლეობა. კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, სარგებლობ თქვენი ესეთი ეთერით და თქვენთან ინტერვიუთ, რომ დარღვეულია ჭიათურის მოსახლეობის კონსტიტუციური მთავარი, ერთ-ერთი მთავარი კონსტიტუციური უფლება იცხოვროს სიცოცხლისათვის ჯანსაღ გარემოში. საშინელი მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ. იცის ყველა სტრუქტურამ, იცის აღმასრულებელმა ხელისუფლებამ, იცის საკანონმდებლო ხელისუფლებამ, იცის ძალოვანმა სტრუქტურებმა, მაგრამ რეალური ნაბიჯი არ არის გადადგმული. თუმცა გარემოს დაცვის სამინისტროს აქვს ეს შეფასებული, დადებული აქვს შესაბამისი დოკუმენტაცია, რომელსაც უნდა უკვე შეფასება და უნდა გაკეთდეს ეს შეფასება დროულად. მე ერთსაც ვიტყვი, რომ ეს არ არის მარტო ამ ხელისუფლების დანაშაული. აქ ჩვენ ხელში ეხლა ეს ყველაზე ნაკლებად არის, თუ რამე დანაშაული ხდება. ეს მოდის ეს დანაშაული წლების განმავლობაში და არა მარტო წინა ხელისუფლების, იმის წინა ხელისუფლების. ანუ შეფასება უნდა გაკეთდეს ყველაფრის და ამ შეფასების და ეს შეფასება უნდა გაკეთდეს დროულად, რათა ადამიანმა დროზე იგრძნო შვება და შემდგომი პროცესები, რომელიც ამის თანდები იქნება, ამის დრო ყოველთვის ექნება ხელისუფლებას, რომ გააკეთოს რეალური შეფასება და რეალური გზების გამონახვა.